სადაც მაქვს ნათქვამი. ამ სიგიჟეს ჯობია მეთქვი, რომ მივიდეს ხალხი პოლიციის განყოფილებაში, ვინცაც მაინც იჭერენ ამ გზის გადაკეტებაზე რაღაცებს და პროსტა პოლიციის განყოფილებაში დაეჯაჯგუროს კარს. ოღონდ ერთი წინასწარ 2000 კაცი ამ ეს დაორგანიზე ტელევიზიებმა ეს და 2000 კაცს ვერ დაიჭერ უბრალოდ ფიზიკურად ვერ აღასრულებ რა ამ რაღაცას. და მაშინ ამას დამცინეს. და ამას აკეთებენ, გესმის? ოღონდ აკეთებენ ისე რომ დაეტიონ, გესმის? დაეტიონ ციხეში. აი ესე. რომ ყველა დაეტიოს, ისე და ისეთი პერიოდულობით რომ ზოგან 100 კაცზე მეტი რო არ გამოვიდეს. ხო, 100 კაცზე მეტი რო არ გამოვიდეს, თორე მართლა იქ რაც ეკოთი 2000 კაცი რო დაორგანიზდეს, მივიდეს პოლიციის განყოფილებაში ეჯაჯგუროს და ყველა დასაჭერი გახდეს. ანუ უბრალოდ პრობლემა ექნება სისტემას. მართლა პრობლემა ექნება სისტემას. თუ ამას აკეთებ, ანუ თუ ეს არის შენი თავგანწირვის რაღაცა ბოლო გზა, თუ ეს არის, მაშინ ეს ხო შეიძლება წესიერად გააკეთო, მაგრამ მთელი ამბავი იმაში მდგომარეობს, რომ ამ ხალხს, ვინც ახლა ქუჩაში დგას, მედიუმი დაეკარგა. ანუ მედიუმი არ არსებობს, რომელიც მათ და დანარჩენ საზოგადოებას შორის არსებობს. აი იქ რო პირობითად, რა ვიცი, ვიღაცა სულელი რო არის აქციის ორგანიზატორი, ის ხო ვერ იქნება მედიუმი ნორმალურ ხალხს და აქციის მოთხოვნებს შორის. და ვინაიდან იქ სულ ქოცები სულ მოაგროვებენ ვიღაც გიჟებს, ავტომატურად როგორც ეს სირცხვილიას დროს გიჟები მოაგროვეს, აქ დაიტოვეს დროს გიჟები მოაგროვეს, ანუ წინასწარ ახალისებენ ამ გიჟებს, რომ გიჟებმა გავლინა მოიპოვონ ამ სივრცეში და ამ გიჟების მეშვეობით მერე კლავენ პროტესტს. ამის ნაცვლად, აი ეს რო გააკეთო, ხო შეიძლება ქონდეს აი ძალიან ისეთ გამჭვირვალე მოთხოვნა. ყველას რო ესმის. ანუ შენ გკრავს არა პირობითად ნენსი ვოლანდი ან ვიღაცა რა, არამედ ნუ ვიღაცა დეგენერატი რა მნიშვნელობა აქვს. არამედ შენ გკრავს რაღაც კონკრეტული იდეა, რომლითაც ხალხს ეუბნები, რომ ჩვენ, აი ის ხალხი, ჩვენ აქ ის კი არა ვართ ილო ღლონტის ფანები. არამედ ჩვენ აქ ვართ მოკრებილი. ჩვენ აქ ვართ მოკრებილი ნორმალური ხალხი, რომელსაც აი ეს გვინდა. ამიტომ ვართ აქ. და ვისაც ეს გინდათ, მოდით აქ. და ტიპი რომ მოვა და მე ეს მინდა და ცუდი ის ხასიათი აქვს პირობითად რაღაცა ვიღაცას მისი გარეგნობა არ მოწონს, ვიღაცას ცუდი გამომეტყველება აქვს რაღაცა, ყველას ეს ოდინება რომ აი აქ შეიძლება უცნაური ხალხია მოკრებილი, მაგრამ ყველას ერთი და იგივე უნდა. ეს ერთი და იგივე არ უნდა იყოს ბიძინას დამხობა. ეს ერთი და იგივე რაღაც სხვა უნდა იყოს. ესმის რომელიც შეიძლება შედეგად მოყვება ხოცების წასვლა, იმიტომ რომ სხვა ეს ვერ დგება. მაგრამ მოდი ბიძინა დავამხოთ არ არის რა კარგი, აი ამაზე რატო უნდა აყვე ვიღაცას? ანუ რატო დავამხოთ? აი რაღაცა გვინდა, რის გამოც ბიძინას ვამხობთ, ის გვინდა. ხო შეიძლება ის თქვა, ის მინდა. მეც ამისთვის ვარ მოსული.